კი, რა არ ტეხავ შუაზე? ეგრე ვიჭავს კვერცხს. ნე. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ დავაგემოვნებთ ავერსიდან ბავშვის ცმაცუნებს. ანუ ყოველთვის ძალიან მინდოდა რომ ესენი გამესინჯა და დღეს მქონდა ფასდაკლება. იმიტომ რომ ვადაგასტის მალე. ანუ რამდენიმე თვეში. პირველი არის წვენი, რომელიც არის ვაშლის და ყურძნის. ძალიან სიყვარლობა. შემდეგი. აი, შედი. ეს არის პიურე, ხო, მსხლის და ვაშლის პიურე. გონია რომ იქნება ძალიან ცუდი აი ეს. აი მგონია რომ აი რავი, დებილობა იქნება. შემდეგი არის ვაშლის და ატმის პიურე. ეს გონია რომ იქნება ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ ტკბილი იქნება. და რა თქმა უნდა, რომ ესენი გავსინჯოთ ეჩენიასთან ერთად. ოღონდ ეს არის ყველაფერი ბავშვებისთვის. მაგრამ ძალიან მინდოდა რომ გამესინჯა. კარგი. ასევე ვიყიდე ეს ვიტამინები, ბუსტ იმუნიტეტი. და ვნახოთ როგორ შედეგი გვექნება. კაი, პირველი გავსინჯავთ წვენს ალბათ. არა, ეს ანუ რომ მე ის დავაყოლოთ მე რამე იყოს. კაი, ჩავიწერ. მაგისთვის მოვიტანე კოვზი. რა გინდა კოვზის? რაიცა. Mama knows. Pear and apple. კაი. Mama knows. ოკეი, დავიწყეთ. ეგრე ქვია. სუნს. მე ვერ ვგრძნობ მეგობრებო და აქვს სუნი, აი რაღაცა გარგლის სუნი აქვს. კაი, სტრუქტურა ნახოთ. თუ არ გინდა არ გასინჯო. ანუ ვაშლის ჯემის ფერი აქვს. აი, სად არის კამერა? და ჭამე მალე. როგორია? არა ცუდი. არა ცუდი და ეხლა იტყვი სამი. არა. ანუ ცუდი არაა. არა. მართლა არაა ცუდი. ხალხო, შაქრის გარეშე არის რა და ტკბილი არ არის, ანუ ოდნავ ნატურალური არის გემოები ტკბილი. აქვს რაღაცა. და ხო. 100% ხილი შიგნით, ხო ეგრე აწერია. ანუ აი, რაც არა, ჭამეთ, მოკლედ. ხილი ვჭამეთ. კიდე ერთხელ დავსინჯოთ. აი ცოტა თხელი მასა რო იყოს, კაი იქნებოდა და გემოები დიდად არ ხელი თუ იქცენება. სქელი პირი. ხელი კი არა, სქელი ხო, გემოები დიდად არ იქცენება. ანუ არა? ხო, ანუ მე მეგონა რომ რაღაცა ძალიან ცუდი იქნებოდა, მაგრამ ეს ცუდი არ არის. ეს არის 6 თვის ბავშვებისთვის და შეიძლება მაგიტო არის ესეთი თხელი, რომ კარგად გადაყლაპო. კაი. ეს შემდეგი ეს არის. ატამი. მე მგონია რომ ეს კიდე უფრო არ მიყვარს. მომეწონება. არა, ანუ ატამი მიყვარს. რომ მოვწმინდოთ. მოდი მოტყალო წვენი მოწმე. აი. აი ამის სუნს ვგრძნობ. არ აქვს ცუდი სუნი. კამერაში არ ჩანხარ, მოიწიე. ფერი იგივე აქვს მეგობრებო. მიდი. კარგ დროს მივუშვი ხელი მიტყვი. ძალიან კაია. მართლა? კი, ეს ჯობია? კი, ეგ ჯობია. აი. ამაში მე გემოები მეგონა უფრო ძალიან მძაფრად ცუდი არის. იქნებოდა. ამაში გემოები ბევრად მძაფრად არის. და ნუ თხელი სტრუქტურა მაგიტო აქვს რომ 6 თვის ბავშვებისთვის ამეც რა დავიწურე ანუ. არ შევაფასოთ. უი, არა, არა. რა. ახლა ორი წამი. აუ, ამასთან ერთად გავსინჯოთ. ძალიან სოყროა. ეს არის პეჩენიები, ოღონდ ორი წამი. ეჩო. ხორბლის ხსნადი ნამცხვარი ტყის მარწყვით გაიხა გაი- აქ. იმედი ახლა გაიხა. ვიღაცა უარჯო. ოჭოლი ახლა გაიხსნა. მოსუნე. ჩვეულებრივი სუნი აქვს. ანუ რაღაცა არწვის სუნი აქვს. ეს ოთხკუთხედი, აიღე. ოთხკუთხედი გინდა თუ მგვარი. იყოს ეს. აი მე აი ვარსკვლავს ავიღებ გატეხილია. ჯერ ხო ისე გავსინჯოთ. აუ ძალიან კაია. ეს მართლა ძალიან კაია. ღირდა. კაი. მე ამ დადე. ხდება? ძალიან უხდება. მე ამას არ ვფიქრობ, გემო არ აქვს თითქოს. აი, ძალიან შორიდან იგრძნობა გემოები რა, დიდად არ აქვს გემო. რაღაცა იმ კრთალი გემოები აქვს რა. ანუ ეტყობა შაქრის შაქარი რო არ აქვს, შაქრის მაგიტო არ გარეშე აქვს და ძალიან ეგეთი კაია. მაგრამ იცი რა არის, თან ბავშვები გემოებს სხვანაირად აღიქვამენ რა, ანუ სხვანაირი აღქმა აქვს. ძალიან კაია. ზვიდი კიშკა. ეს არ უმეწორა დიდად, ეს უფრო კაია. აი, ჩემი არჩეული. აი, ეს ძალიან გემრიელია მართლა. ნახე, ესე ამას ერთ-ერთად გავსჯ. მიტიფლი ხარ. ლია მოგხვდე. და ბოლო პროდუქტი. ოისმენთ აქ თავი მეჭრება რომ მოვდივარ. ამას რა ქვია? პონი. პონი რა ვიცი. My Little Pony. My Little Pony. აი, გემო არის ვაშლი და მგონი პირიქით ყურძენი. არა, უშ, ჩარჭ. მიდი. ძალიან კაია. გიცი? ძალიან კაია მართლა. ხო თქვი ისავებათ თქო. ძალიან კაია. ჯანი იყოს. ძალიან კაია. მართლა. ეს მართლა კაია. და ეს ღირდა ლარი 10 თუ რაღაც ხალხო. არც ბავშვებისთვის უძვირია თუ არის. არა. რავი, აბა მე. ეს ყველაფერი ვიყიდეთ ავერსში. ხო, რეკლამა არ არის. ჩვენთვის მოგვიდა რო გვეყიდა. ძალიან მაინტერესებდა. აი ესენი შევიძინეთ. და ეს პეჩ. ეს კარგია რომ შაქარი არ აქვს, ცოტა თხელია, ცოტა ძალიან ბავშვებისთვის არ დამოგიტო. საერთოდ ჯამში საინტერესო იყო რა. ხო? ამას დაუწერ 10-დან 5-ს. ანუ რაღაცა გემო არ აქვს რა. აი დიდად გემო არც არ აქვს. მართლა. ანუ ანუ აი ამას შორიდან უფრო მოდის აქვს, რაღაცა, ამას უფრო სახალისოა. აქვს. ხო, მაგას ამას 10-დან 8. ოკეი. ეს ძალიან კაი იყო, ეს მართლა 10-დან ძალიან 9. კაი იყო, ეს ისედაც იყიდეთ ხალხო. ბავშვისთვის თუ შეიძლება თქვენთვისაც შეიძლება, ანუ ამასაც 6 თვიდან აწერია. ამასაც 10-დან 10 რა. Let's try. შოკოლადი როგორ გამოიყურება? ძალიან კარგად. ცოტა ცუდად გახსენი ჩემი აზრით. არა, უშავს. კი რა არ ტეხავ შუაზე? ეგრე ვიჭავს კვერცხს. ნე. აი უკვე შენია. კაია? არ მინდა გატეხე რა შემიძლია ეს. აი ესე მოუჭირე ხელი. მიშინია. ნუ გეშინია. აი ეგ პერში ჩაიყარე. ძალიან დადე. ცოტა შორს გაიწიე, ძალიან ახლოს მოდიხარ კამერა. სტიკერებია მარტო? ეგ რა? სტიკერებია. ეგ მთელ მიცი? შენია მართლა. მე რო ვიჭავ. შოკოლადს როგორ შეაფასებ? 10-დან 7. 7? საჩუქარი. პლასმასის გემო აქვს. არა, 2. 10-დან 7-ია და პლასმასის გემო აქვს რა. ძალიან ცუდი არა. So, ეხლა დაგემშვიდობებით და არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, ხო? ხო უნდა გამომწერო.